Hey, გამარჯობათ, მე ვარ დაჩო, ეს არის ჩემი YouTube-ის გვერდი. Თხოვთ გამოიწეროთ, დაალაიქოთ, გააქტიუროთ ზარიზღილაკი და ნენელა დავდებ ხოლმე ისეთ ვიდეოებს, რომელიც სპორტულ ცხოვრებასთან არის და ჯანმრთელ ცხოვრებასთან არის ასოცირებული. ეხლა ვიმყოფები მე ქალაქ გორში და პატარა მოგზაურობასავით მოვიწყე ჩემთვის მარტო. მარტო რატო იმასაც გეტყვით, სხვადასხვა ჯგუფებში დავპოსტე, ვიკითხე გორში თუ არიან ისეთ ტიპები, ვინც ჯანმრთელ ცხოვრებას ეწევიან და გავიდოდით და გავისეინებით, გავიკატავებდით, კარ ვიდეოსაც გადავიღებთ, მაგრამ მსურველი არავინ. ამიტომ რას ვიზოთ, მარტო ვაპირებ, ცოტა ვისეინო და ვიკატაო და გადავიღო რაღაცეები. ესე ჩემი მეგობრებო არის ჩემი მეგზური. აი. მელოდება უკან. ვისთან ერთადაც ვიმოგზაურებ. ესე მეგობრებო, დღეს მხოლოდ ერთი ცალი ბატარია წამოვიღე და ამის გამო ჩვენი დრონით გადაღება დასრულებულია. ეს არის ჩემი HR2 მავიკი, ჩემი მუდმივი მეგზური. ამას ახლა შევინახავ და გავაგრძელებ მოგზაურობას ჩემ ბაიკთან და ჩემ დრონთან. ერთად ოღონდ დრონი ჩაკეცილი ჩანთაში. აბა, დავიდა. ახლაც სადოთ ვარზე. Ატარან ყარზე გადასვლა. ვარ, ჩავყირავდით, კაი იქნება. ჩავყირავდით და ერთს არ აღვშო. მოდი, ახლა ამ ერთი ფეხის ხარზე გადავტოპოთ ეს და პროკოლებო, რაციია. ამეყინა ფეხი. ერთი ფეხი მშრალზე. მეორე სველში. ოპა. ერთი მშრალზე, მეორე სველში.
ოჰო დუდუდუდუ წყოთ ჩემ ნადირს ფოტოსესია აი მეგობრებო აი ამ ხეზე განვისვენე ძალიან მაგარი ლოგინი იყო და ეხლა დროა შეუდგე გზას. ეხლა იქ პატარა არ ვიცი ჩანს თუ არა ჯვარია რაღაც ლამაზი, მივალ იმას ვნახავ ტყის პირას და მერე გავეშურები სახლში. კიდევ ერთხელ უნდა ცადო წყალზე გადასვლა, ისე რომ არ დავცველდე, მელა შევიყვე. აი არა არა და არა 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 ისე აა მეორე ფეხიც დავასვლეთ ძალიან სურს აი ძალიან სურს ნაგავი არ შეიმჩნიოთ აქვე ახლომახლოს არის ნაგავსაყრელი და როცა ყვარი დიდდება ყვარს მოაქვს ხოლმე ეს ნაგავი ვინაიდან და რადგანაც ყველანი ყვარში უყრით თელ ნაგავს ავედით ავედით აი ესეც დაპირებული ჯვარი ანგარია ადგილი ამას ეძახიან წითელ კლდეებს ეს იყო ჩვენი დღევანდელი მოგზაურობა და დავედი ხა დავადექი შინისკენ გზას როგორც ხედავთ სახლისკენ არ თუ ისე იოლი გზები მაქვს გასავლელია მიდი ნადირო ნადირი ვარ ნადირი მათო ყანს გონია რომ ვერ გავკაჩავ სადოთ აა ვერა ვერა ოღონდ გითხარი ჯერ ან მონე რამოდენიმე ჯერ ვარ ესე ტურებზე გასული ჩემს მიერ დაგეგმილ ტურებზე მიჭირს ესეც ერთ-ერთი ძალიან მაგარი ადგილი სადაც შეგიძლია მოხვიდე ივარჯიშო პრესები ორძელი ტურნიკი ძალიან მაგარი რაღაცა კარგად ივარჯიშე თუ გექნება მაგის თავი ექამდე მომხოლა და ეშვები სახლში ვახჩი აი თქვაი სადა საიდან ამოვედი იქიდან აქამდე ეხლა აქედან აიქამდე და იქიდან უკვე სახლამდე დაღმართია ქრისტიანი გზა მაგრამ ეს იყო დათი ძმივე ბერი აია ეს ის
შუა გადაკვეთილება რომ მომიგო. მაგრამ აღმართი ყოველთვის მოყვება, ამიტომ ჯობია ისე სწორგლას გავყვეთ. აქედან გავიწყე გადაღება. ეს ადგილი იყო. უნდა ხომ ასე წახდება. ჩვენ ბაიქს ჩვენ და მოემსახურებ. ეი, მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი გასეირნება. უკვე მოვიარე თელის ტური, რაც ჰქონდა დაგეგმილი, სადამეც უნდა წასულიყავი, წავედი, ნახე მთვარი, ვითარ კლეები ვნახე. და ეხლა დავამთავრებ აქ ვიდეოს, უბრალოდ ბოლო კადრებს დაგიტოვებთ, როგორ დავეშობი დაღმართზე. იქ ერთი-ორი ძაღლი მეგულება, რომელიც აუცილებლად უნდა გამომეკიდოს. თუ არ გამომეკიდა, მაგაზი კარგი რა არის და უკვე ვიქნები სახლში. აბა დროებით, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ, ზარისღილაკი გააქტიურეთ და მსგავს ვიდეოებს დავდებ ხშირად. წარმატებები. ასევე დავამატებ იმას, რომ თუ ხართ ამჟამად გორში, რადგან გორში ვიმყოფები მსურველები, აქ ვარ, შემეხმიანეთ, მომწერეთ და დავგეგმოთ ერთად წავიდეთ, კარგი ვიდეოები გადავიღოთ, კარგად გავერთოთ. დროებით. ესეთ ჩვენი ნანი ნატრი დაღმართი. უნდა წავედით. მედია ძაღლები არ შეგვიწირავენ. აი ჩვენი გორის ციხეც გამოჩდა. ამჟამს უნდა ვერიდო. იმ ხელა ველოსიპედიანა გადამყლაპავს. ჩავიარე გადაჭით. დავიდა 30 40. რამას ვერა. იაგინდა.